ხაშურის მუნიციპალიტეტის მერია სააღდგომოდ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს ფულად დახმარებას გაუწევს. როგორც მერიის ჯანდაცვისა და სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი გიგა ცერცვაძე ამბობს, მოქალაქეები, რომლებსაც სარეიტინგო ქულა 0-დან 25 000-მდე აქვთ, ერთჯერადად აღდგომის დღესასწაულისთვის 100 ლარი გადაეცემათ. ხაშურის მერიას უკვე მესამე წელია ბენეფიციარების სურვილიდან გამომდინარე სოციალურ პროგრამაში ფულადი დახმარება გათვალისწინებული. მანამდე მათ მერია პროდუქტებით ეხმარებოდა. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული 20 აპრილსაა. ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიაში ტრადიციაა მრავალი წელია სადღესასწაულო დღეებთან დაკავშირებით ვეხმარებით სოციალურად დაუცველ ბენეფიციარებს წელიწადში ორჯერადად. ეს ბენეფიციარები განეკუთვნებიან იმ მოწყვლად ჯგუფს, რომლებიც აღრიცხულები არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში და აქვთ სარეიტინგო ქულა 0-დან 25 000-მდე. დაახლოებით გასულ წელსაც 300 ოჯახი გვყავდა და მიმდინარე წელსაც სავარაუდოდ 300 ოჯახამდე გავუწევთ დახმარებას, თითო ოჯახს ფინანსური დახმარება გაეწევა 100 ლარის ოდენობით. ფინანსური დახმარება? დიახ, კი. უკვე მესამე წელია ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიაში სოციალურ პროგრამაში ფინანსური დახმარება გვაქვს გათვალისწინებული. გასულ წლებში პროდუქტებით ვეხმარებოდით, მაგრამ თვითონ ბენეფიციარების სურვილიდან გამომდინარე უფრო უკეთესი ვარიანტი შეიმუშავა მერიამ და სასურველი იყო ბენეფიციარებისათვისაც, რომ ერთჯერადი ფინანსური დახმარება აეღოთ სადღესასწაულო დღეებთან დაკავშირებით.